გამარჯობა მეგობრებო. როგორ ხართ ჩემო ძვირფასებო? ისევ კარგი ამინდებია. გვახარებს ნოემბერის თავისი კარგი ამინდებით, მზიანი, თბილი დღეებით. მოკლედ, მივდივარ სკოლაში. ბავშვები გამოვიყვანო. ერთად გავიგოთ ბავშვების ამბები. იციან ხოლმე ამბების მოყოლა სკოლის მერე. ერთმანეთს ასწრებენ ხოლმე, არა ჯერ მე მოვყვები, არა მე. ვნახოთ, აბა რებს მოგვიყვებიან. მეც მაინტერესებს ხოლმე მათი ამბები. და მე ერთი კარგი ამბავი უნდა გითხრათ. ოღონდ ბოლომდე უყურეთ აუცილებლად. რატო ხარ ცუდხასიათი? 10-იანზე მოვყევი ინგლისური სკოლა. ორი 10-იანი მაქვს ინგლისურში, ერთი სულ 3 შეცდომა მქონდა იმაზე დაწერილი. და იქაც 10-იანი დაგიწერა მაინც? ხო. 3 შეცდომაში 10-იანი დაგიწერა? რა მაგარი გოგო ხარდი, როგორ გამოხარე? აი ნახე, ბევრი რო გავიმეორეთ მაგის. უთხრობა და მავიწყდა ვაკურსე. ძალიან კარგი გოგო ხარ. აი ბევრი რო გავიმეორეთ, ხო? ხო ხედავ კარგია. მაგის გამო არა, მე თვითონ დავიმახსოვრე. აბა რის გამო? ოჩახი, ძალიან მიხარი ხარ. ოჩახ, მადლობა. მადლობა, გამახალი. თელი დღე მაგ ინგლისურს სწავლობდი მარტო. ხო და ძალიან კარგი. ხო ხედავ კარგი შედეგი მისცა მაგ სწავლამ. დილის დასწავლე. ძალიან კარგი. მიხარია დე, ოჩახ. გამოვიდა ციმი გოჭუნაც, მეოლე გოჭუნაც, უკვე დიდი გოჭუნა. რა ხდებოდა? აბა მოყე. მოყე ამბები. დასვენებაზე მასწავლებელმა დამიგებელმა მაგვიტანა შოკოლადები. ვა, რა მაგარია, მეც მინდა ეგეთი დამიგებელი შოკოლადები. მეორეჯერ უკვე ესეთი დიდი ყუთი მოყვა. მართლა. და როგორია ბა? გემრიელი იყო? შენ ყიდიდები. რამდენი შეგხვდა? თითო? ერთი ძალი, იმიტომ რომ ორეოსაც ჯავ. ძალიან კარგი. და მაგათ მოხერტუში მორჩეს. კიდე რა ხდებოდა ბა? არა, აღარაფერი მგონი. რა მიიღე? არ ვიცი. რატო? აი არ ვიცი რას ნიშნავს. ან მიიღე, ან არ მიიღე. არ ვიცი რას ნიშნავს. ბავშვები. დღეს მე 10 კლასელებს ვეთამაშებოდით სპორტზე იმას რა შუბლი რატო გაქვს წითელი? წითელი გაქვს. მანქანა მოდი. წითელი გაქვს შუბლი, მოდი. რატო? იცი რატო? მე 10 კლასელებთან რო თამაშობდი ბურთი პირდაპირ შუბში მომხდა. შუბში მოხდა. აჰა, გეთხოვა წითელი გაქვს. წეში ბურთს დავაყევ. არა გეტკინა ძალიან. არა. რატო? არა. არ გეტკინა. ეს გინდოდა რომ გეტკინოს. ფათლები როგორც ცივაში ხედე. დავიმახსოვრე. არა, უბრალოდ გამიკვირდა, რატო არ გეტკინა ბურთი შუბში თუ მოხდა. და ლობიო მაგ შეჭამ. ლობიო. ხარა მივიდოთ კიდე. მოვედით მეგობრებო, ამოვედით სახლში. დავიბანოთ ხელები რაღაცები ვიყიდე მაღაზიაში. ბავშვებს ვაჭამო, ახლა მე თვითონაც კიმშია. ლობიო მაქვს გაკეთებული გუშინდელი, მაგრამ ცოტა მეთქი კარტოფილიც ხო არ შევწვა. წყალიც დავუდგა ბავშვს. Так, ვიყიდე პური. ვიყიდე შებოლილი ყველი. რაც ამ ბოლო დროს ძალიან შეგვიყვარდა. ბავშვებმა იყიდეს წვენი, მირინდა.
აი ესეთი ჩხირები ვიყიდე, მანამდე არასოდეს არ მიყიდია ესეთები, აბა ვნახოთ რა არის. რაღაცა კრესკო აწერია, ჩხირებია და შიგ მე მგონი შოკოლადია. აი ესე გამოიყურება. კაი გემრიელი სურნელი აქვს სხვათა შორის. დიდებია და შუაზე უნდა გავტეხო. ამ ხელებს მაინც ბავშვები ვერ შეჭამენ. ეს კაი ზომა უკვე, თვითონ აი ესე გამოიყურება. შუაზე გავტეხავ და ესე ვაჭმევ ბავშვს. ეხლა მანქანაში ჩავიდნენ, რაღაცები უნდა მოიტანონ. ქეთინომ და ბავშვებმა. აბა რა მომიტანეთ? 1000 ბატრი. უი. მოდი. წადით ეხლა ხელები კარგად დაიბანეთ. ეტა. Пиджаки, брюки, опять от этого человека. კარი მოხურე დედიკო ხელები დაიბანეთ. არ იცის, ხო და იქიდან რო იღება. ბავშვებო, ისწავლეთ როგორ უნდა. მომეცოს რა სიტყვა? მომეცოს. ქეთინო და მარილიანი ჩხირები გიყიდეთ. კამილას როლტონი უყვარს ძალიან ამ ბავშვს დოშირაკები და როლტონები და რა გავაკეთო. შავი პილპილი ვიყიდი, აღარ მქონდა. ბავშვებს მარილიანი ჩხირები და მილენას ტრიქსი ხვალისთვის სკოლაში წასაღება. როგორ გიხდება ეზი და როგორ გიხდება ეზი და ვახმეთო. კიდე პური. აბა როგორ გამოიყურება? ეს თქვენ ხო? Фу, оно вот так, наверное, да? Ну да. არა, ეგეთი არ მქონდა. Ну сейчас его натянуть надо со всей силы. Сильно. Ого, на какой размер это? Еще сильнее надо. Прям сильно надо натянуть. А это если это мы натянули, а это... აბა ჩემზე მაგალი. Кого я кофта, ты начни все турецкого, არა, 10 წლის ბავშვისთვის არის. მეებზე არ არის დიდი როგორღაც არ ვიცი, როგორღაც ესეც უნდა შეიკუმშოს. Может там внутри они какие-то есть задохнут. Нет, это вот сюда куда-то. Ну-ка, куда-то сюда надо. Дыши, не дыши. მოიცა. ხო და მაგისთვის არის რომ დექსას. მოიცა ერთი წუთი მილენა. არ ვიცი, მე კარგად როგორ კეთდება. აბა ეს ხელი აქეთ. აგე, დედაი. подожди. Экзомистris. Сагиби. Ну и что она мне дает? С кем мне выпрямит? Выпрями. Что я сейчас не сделаю? Ай, уходи. Своими сайту дайте сорицали. Может опять сюда, куда-то? Это мама. Подождите. Это куда-то. Ой, что-то водилинческое. Ой, что-то интересное. Это какие-то Магии синяя, бебо, раклия, крылья синие. Ираклисы. Ну это куда девать? Не могу понять. Ой, на перемаласия, ха? მე არ ვიცი ნახავ მე
Я не знаю, куда там эти подсоединять. Рдзе. Кверцхи. Миле. Краскარი, მშრალი კრასკა იქნება ეგ. ამით ის რა საკეთებენ აი იმუ გასტა ესე მშრალი საღებავია ეგ მგონი. თავზე რომ მერევის მკებს იკეთებენ. საღებავია. ახალია ეგ აგერ ბირკაც აქვს. ზოგიერთი ახალი. არა კარგია, თუ ზომაში თუ ექნება. კარგებია. XL-ка შეიძლება კონდეს. ორთოდის, მაგრამ ეხა ვრემენა არ დადის. სამსახურში გავა და ივლის მერე. და 2 წელიწადზე. და დუდუს თუ უყარს იქ არ იყო? ეტყობა სხვა ზომა. ისე კარგებია ეგენი ყველა, თუ მოერგო ზომაში რომელიმე თუ არა და ლევანისაც შეიძლება მოერგოს. აი მესენი კარგებია ყველა მომწონს. თანანი სენობია. სივია, რა კაია. აი მე რა მხელა, ეს შეიძლება ირაკლისაც დიდი ქონდეს. ეგ ირაკლის ალექნება. მამა ჩემს მოვა. მამა ჩემს მოვა. თუ ირაკლის დიდი ექნება, მამა ჩემს მოვა. თუ პატარა ექნება, ლევანის ექნება. აი ესე სულ შარლებია ლენა რა ვიცი. он не прям огромный, შეიძლება კონდეს ირაკლის. არა, ძალიან დიდი არ არის. Костюмный. Ну сейчас прям как костюмный никто не одевает. ყველა ჯინსებთან იცნობს. შეიძლება კონდეს ეს. არ არის ცუდი. კამი მაკრატელი მიეცი. ვაიმე. იატაკზე იყო მე მგონი, აბა ნახე გუში. ჩავკეთე კარები. არ იკეთება მაგიდებო მა. ოკარეთ. კამი დაგიცხარო ოტონზე წყალი. დოშირაკი გინდა? აი მე გაჭერით კაცო დიდი ამბავი. Однаці. Ой, как холодно. მილენა გამოიცვალე რა ატანზე. Это брюки бебу.
მილე რა არის შენი შარვალი რა გინდა ამხელა შარვალი გამოიცვალე და მოგცე Да ладно, это переделывать еще дороже будет стоить, чем новую юбку купить. Ну, ეხო, ეხლა. კერავთან მიტანა და გადაკეთება კიდევ უფრო ძვირია. იმ ხელათან ხებს ითხოვენ ეხლა გადაკეთებაზე, რომ მე რა ვიცი. Oh. ნახავ მე ან ინტერნეტში ვნახავ თუ ვერ გავიგე. და გამოიცვალე ხა ჯერ დასასმელი ჭამე და მერე ნახე. დედა გამოიცვალე. კეთე უკვე. მაგრამ ჯერ დაიწყე ჭამა და მერე წვენი. რა? რამდენი დღე დაგაქვს? 3 დღე დაგაქვს უკვე. მე 3 დღეა დღეს. მეგობრებო, რა უნდა მეთქვა? ახალი ამბავი თქვენთვის. მუშაობა დავიწყე. ასე რომ შეგიძლიათ მოვილოცოთ. ონლაინ, ერთ-ერთ ონლაინ სკოლის ადმინისტრატორი ვარ. Я же сказала тебе с самого начала. Ираклий, там такие рубашки хорошие, зедебия карги рагацеби. Хо, маграм, прямо они новые с этикетками. Маграм зомебში თუ მოგერგებამ თავარი. ანუ ვიმუშავებ ონლაინ სახლიდან გაუსვლელად, ასე რომ, ასე ვთქვათ, სახლის ამბებსაც მივხედავ, ბავშვებსაც მივხედავ და YouTube-საც რა თქმა უნდა მივხედავ, ასე რომ არ დაგაკლებთ ჩემს ყურადღებას. შეიძლება რომელიმე დღეებში ვერ მოვახერხო ვიდეოს გადაღება, მაგრამ ყველანაირად ვეცდები, რომ სულ ჩართული ვიყო YouTube-ში მაინც როგორც ადრე ისე ჩვეულებრივად. ასე რომ დავიწყე მუშაობა მეგობრებო, მე თვითონ ძალიან მიხარია. იმედია შევძლებ შეთავსებას ყველა საქმესთან ერთად, ასე ვთქვათ და რა ვიცი. მოკლედ, пожелайте мне удачи. ასე ვთქვათ. მინდა ძალიან რომ გამომივიდეს. Ну, იმიტომ რა თქმა უნდა, ქალს თავისი ფული უნდა ქონდეს, ყოველთვის თავისი ჯიბის ფული. ასე ვთქვათ, თავისი სახარჯოების და
საპრანჭაოებისთვის. და ნუ მოკლედ ცოტა იმედია გამომივა და მოვახერხოთ შეთავსებას. გაგიდეთ ხასაჭმელს. მოდი მილე ჩემი პომიდორის მწვნილი, რომელიც ძალიან უხდება ლობიოს. მაჩვენი აბა я папиу იყოს დავლევ ვიცი რომ დევს ხო Я подчитывала. Ну тебе Оливия прислала, Эдвине адрес უკვე. антиперспирант да это папин антиперспирант და ზემოთ სადაც გინდა ისევ ფოთავ ხოლმე ძილ შეგნეშთო ჩემო მე რა ვეღარ ვიძინებ მეღვიძება не могу никак уснуть вайме Ну, это они говорят, что вот этот какой-то мелатонин, что-то, возрастом как-то теряется. Как глицемия, скидывает, совсем ориуется. არ მინდა გლიცემია მელატონინი მაშინაც მითხრა ექიმმა და დავლევ ისეთი სიზმრები მე სიზმრებას ასწაული ვაიმე მეღვიძება ვეღარ ვიძინებ დღესაც ისეთი რა ვიცი თითქოს ძაღლი დამედევნა მე შემიძვრა ტანსაცმელში მიკბინა გამეღვიძა მთელი შფოთვით რაღაცა ის ვაიმე მე ვეღარ ვიძინებ. კაი ხო, დამესიზმრა ერთია. მე რო ვეღარ ვიძინებ, საქმე მაგაშია. დიდი ხანი მე მიწევს უკან ჩაძინება. ადრე მეღვიძებოდა თუ არა, თავს ვდებდი ბალიჟზე, ეგრევე მეძინებოდა. ეხლა ესე მარტივად ვეღარ ვიძინებ. არა, რაც არ უნდა თქვათ. რაღაცა ძალიან ამ ბოლო დროს არ ვიცი, ესეთი შემოდგომა მიწევს ესეთ ცუდ რეკომენდაციას თუ რა დავარქვა. მოკლედ შემოდგომა არ მიყვარს. აი ესე შემოდგომის ბოლო უკვე არ მიყვარს. თვითონ შემოდგომა მიყვარს როგორც ასეთი ფერებში და რაღაცაში, მაგრამ აი უკვე რომ თავდება ეს ფოტოცვენა ზამთრისკენ რომ მიდის, აქაური ზამთარი არ მიყვარს. რაღაცა ვერ ვიტან. იმიტომ რომ აი ეს თოვლი არ არის, ხალისი არ არის რაღაცნაირად. ხოთა შორის ჩვენთან მუხიანში უკვე ამ ხელოვნურ ნაძვის ხეებს დგამენ. დღეს უკვე დავინახე. ნაძვის ხის ნაწილაკები უკვე დაიწყეს.
რაღაცნაირი სვეტი დგას და მაგ სვეტზე აბამენ ამ ასე ვთქვათ პროვოდებს და კეთდება ერთგვარი ნაძვისხე. აჰა, ვისაც უნდა ლობიო ჭამოს, ვისაც არ უნდა შემწვარი კარტოფილი ჭამოს. ხვალ ყვავილოვანი კომბოსტო ხო არ გავაკეთო, მეთქი ვიფიქრე, იმიტომ რომ დღესაც ორნაბიჯში ბევრი იყო, ანუ შეიძლება უკვე გაკეთება. აუ, როდის ჩამომივა წინ საფარი ველოდები ძალიან კმაყოფილები ვართ მე და ჩემი ქმარი ვალდბერისით. საკმაოდ კარგი რაღაცები ჩამოდის ხარისხიანი. ირაკლიმ რამდენიმე მანქანის ნაწილით შეუკვეთა, კმაყოფილია. მე ბავშვებისთვის რაღაცები შეუკვეთე, კმაყოფილი ვარ მე. წიგნები მაქვს გამოწერილი კიდე, ну, მოკლედ კარგი ხარისხიანი რაღაცები ჩამოდის ნამდვილად. თან ისიც რომ გავითვალისწინოთ, რომ შეიძლება მერე გადაიხადო, რო ჩამოვა მერე, შეიძლება უკან დააბრუნო, ნივთი თუ არ მოგეწონა. და ასე რომ მე პირადად ძალიან კმაყოფილი ვარ. მიდი დაიწყი წყალი. და მინდა პერგამენტზე ახლა ჩავდო. პერგამენტი გო? ხო, ეს გავიკვირდა. ხო, ჩავდო უნდა, რა ქვია მაგას? მაქვს. გოგრა. რამდენი ხანია ვაპირებ უკვე ამ გოგრის შედგმას. Если хорошо закроешь, ничего не течет. აიგეთი გოგრა. ესე გამოიყურება. ნახოთ რამდენი კურკა იქნება, თუ იქნება ცოტა საკმარისად იქნება ის გავაკეთე, რა ქვია, მოვხალო. არ ვიცი, აბა შევხედავ. თუ არ დამეზარა გავრეცხავ და მოვხალო. თუ იქნება საკმაოდ თუ არა და იყოს თუ ცოტა. იმედია ჩემი ხმა ისმის კარგად. არ არის ძალიან ბევრი კურკა მაინც.
თესლი. თითქოს კარგი გოგრა არის, ნახოთ აბა. ძალიან რო ვთქვათ, რომ აი ვგიჟდები და გოგრა ისე მიყვარს, არა. მაგრამ ხანდახან მოუნდება ხოლმე ადამიანს ახლა. ხან ერთი, ხან მეორე რამე ისეთი. არც ძალიან მაგარია. ხო. რა? აი ესე დავჭრი და დავდებ. დაგბლოკეს? ხო გითხარი, ბავშვებს ბლოკავენ მეთქი YouTube-ზე. ახლა კამილას ქონდა შექმნილი არხი. არ მესმის და არაფერი. კამილას ქონდა შექმნილი YouTube-ზე არხი და დაბლოკეს. და ვეუბნებოდი კიდეც, რომ ბავშვებს უბლოკავენ მეთქი. ვინ მიჯერებს? მიჯერებს ვინმე? ამდენს შეუბრაწავ, აი ამას დავტოვებ, თუ უნდათ მერებები ებმა წყალში მოხარშონ, იმათ წყალში მოხარშონ უყარ. უფრო ამას ახლა შაქარს მოვაყრი. და ისე შევდგავ ქურაში. აი ესე შევდგავ, ჩავთავ და შედეგსაც გაჩვენებ. აი ესეთი სიგემრიელე გამოვიდა მეგობრებო, აი ეგ დაბლა შაქარი რო დავაყარე, დაბლა ჩამოიღვენთა და შაქარი დადენა, ეს შაქარია. თვითონ აი ესე გამოიყურება და ოღონდ ჯერ ცხელია. ეს გასინჯული მაქვს უკვე ამის მეორე ნაწილი თეონასთან ჭამით მაშინ და ძალიან გემრიელი. ახლა გაცივდება და მივირთმევთ.